საკანონმდებლო ცვლილებებით ნარკოტიკული საშუალებების მომხმარებელთა რაოდენობა მკვეთრად ვერ შემცირდება. ნარკოპოლიტიკის ეფექტურობისთვის საჭიროა სახელმწიფომ ოთხსვეტიანი კანონმდებლობა შეიმუშავოს, რაც ნარკოდამოკიდებულების პრევენციას, ფსიქოსოციალურ რეაბილიტაციას და ზიანის შემცირებას გულისხმობს, მიიჩნევენ არასამთავრობო ორგანიზაციები. მესამე სექტორის წარმომადგენლებმა შენიშვნების შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილეს გააცნეს. არჩილ თალაკვაძე ადასტურებს, რომ ამ მიმართულებით მუშაობის დაწყება აუცილებელია და მასში ძალოვან უწყებესთან ერთად განათლებისა და ჯანდაცვის სამინისტროს უნდა ჩაერთოს. როგორც მინისტრის მოადგილე ამბობს, პოლიციის ბრძოლის ობიექტი არა ნარკო ტიკის მომხმარებელი, არამედ ნარკოტრანზიტი და ნარკორეალიზაცია. პრობლემა ყველა მიმართულებით არის, მაგრამ მე ვიტყოდი, რომ ყველაზე ალბათ დიდი პრობლემა, რა თქმა უნდა, პრობლემაა პრევენცია, იმიტომ რომ ახალი არმია არ შეუერთდეს მოზარდების უკვე ვთქვათ ნარკოდამოკიდებულებებს. პრობლემაა ის, რომ რეაბილიტაცია და რა თქმა უნდა დიდი ნაკლოვანებებია, ძალზე მკაცრი ნარკოპოლიტიკა გვაქვს. შინაგან საქმეთა სამინისტროც მხარს დაუჭერს ამ სფეროში ცვლილებებს, თუ იქნება რეალიზებული ოთხსვეტიანი პოლიტიკა. ეს ნიშნავს, რომ პრევენციული მექანიზმები მუშაობს, ეს ნიშნავს, რომ საზოგადოებრივი ჯანდაცვის მექანიზმები, კურნალობა და რეაბილიტაცია მუშაობს და რაც მთავარია, პრობლემური ნარკომანები, დამოკიდებული პირები იღებენ ზიანის შემცირების სერვისებს. ამ პირობებში, რა თქმა უნდა, შესაძლებელია, რომ მოხდეს შემდგომი ლიბერალიზაცია პოლიტიკის.